Da, clau, ce-n clau ubrundebit, lopota scheoba, simeda dar salia unde ceartot, pirda pireter și bolo informație, abstrodis, mogatvis, simeda aristoara raime siahle la pancurși. Საქართველოს რუსეთის საზღვართან დაღესტნის მონაკვეთზე კვლავ მიმდინარეობს სპეცოპერაცია. Რამდენიმე წუთის წინ ხეობა დატოვა ერთმა სასრაფო დახმარების მანქანამ და ახლა მე ვხედავ რომ მეორე სასრაფო დახმარების მანქანამაც გაიარა და ასევე რამდენიმე სამხედროები დატვირთულმა რამდენიმე პიკაპის ტიპის ავტომანქანამ. ვიტყვი რომ 5 საათის შემდეგ არანაირი ოფიციალური ინფორმაცია არ გავრცელებულა თუ რა ხდება შიგნით ხეობაში. Უფრო მეტის კიდევ უფრო დაიბლოკა ინფორმაცია რაც ადგილობრივებს კიდევ უფრო რთულ და გაურკვეველ ვითარებაში აყენებს. Მათ არიციან მათი სახლებიდან რამდენიმე კილომეტრში რა ხდება რეალურად. იმედა რამ მდგომარეობაშია თავად მოსახლეობა, ხვარტოვებენ სახლებს. Არანათია ჯერჯერობით ისინი სახლებს არ ტოვებენ, თუმცა როგორც ითხარით გაურკვეველ ვითარებაში არიან, რადგან ოფიციალურად ბოლო ინფორმაციები ჯერჯერობით არ გავრცელებულა რამ მდგომარეობაში ნითხეობაში, რამდენად საშიშია მოსახლეობისთვის არ ყოფნა. Ვინმე კვირდება თუ არა ოფიციალურ პირებს გულისხმობ, რომ მედიისთვის გააკეთებს რაიმე განცხადებას დღის ბოლოსთვის. Არავითარი დაპირება არ არის, თუმცა ჩვენ იმედი გვაქვს, რომ რომელიმე ოფიციალური პირი გამოვა ჩვენთან ჟურნალისტებთან სასაუბრო და გვეტყვიან ბოლო ინფორმაციას რა ხდება ხეობაში ამ საკითხთან დაკავშირებით. Მადლობა, ეს იყო პირდაპირი ჩართვა ლოპოტის ხეობიდან, იმედა დარსალია საუბრობდა.